მინდვრისთვის, ბაღისთვის ან ვენახისთვის შესასხურებელი გჭირდებათ? გაჩვენებთ თურქული წარმოებლის ლიმასტარის ჩვენს მოდელებს, რომლებსაც შეუძლიათ ყველა სამუშაოს შესრულება. დასამონტაჟებელი შესასხურებელი ფრთების შლილი 10-დან 12 მეტრამდე, ავზის მოცულობა 400-დან 1000 ლიტრამდე, კომპაქტური და საიმედო ვარიანტი მცირე და საშუალო ზომის მეურნეობისათვის. მოდელი ჰიდრავლიკური ფრთის ამწევით, 16 მეტრიანი დიაპაზონი, 600-დან 1000 ლიტრამდე აუზით. სამუშაო სიმაღლის ზუსტი რეგულირება შესაძლებელია მთელ სიგანეზე ერთგვაროვანი დაფარვის უზრუნველსაყოფად. ტურბო მოდელი ბაღებისა და ვენახებისათვის 75 სანტიმეტრიანი ვენტილატორით 400-დან 1000 ლიტრამდე ავზის ტევადობა. ჰაერის ნაკადი ეფექტურად ასუფთავებს ავზებს. მისაბმელზე დასამონტაჟებელი მოდელი ბაღებისათვის 90 სანტიმეტრიანი ვენტილატორით 1000-დან 3000 ლიტრიან ავზზე უზრუნველყოს თანაბარ დაფარვას მაღალ ხეებზეც კი. გთავაზობთ ასევე მისაბმელი საწამლის სამინდვრე მოდელებს გასაშლელი ფრთებით საველე სამუშაოებისათვის. ლიმასტარის ყველა შესასხურებელი იყენებს მაღალი ხარისხის ტუმბოებსა და საქსაშენებს, რაც უზრუნველყოფს სტაბილურ წნევას, ერთგვაროვანი დაფარვის და ზედმეტი შესხურების თავიდან აცილებას. შევკვეთეთ შესასხურებელი მოწყობილობები ჩვენთან. მარმოტი არის ლიმასტარის ოფიციალური დილერი საქართველოში და ამ აღჭურვილობების პირდაპირ ქარხნიდან იმპორტს ახორციელებს. ამიტომ საუკეთესო ფასებს ნახავთ აქ.